არსებებ ცეფასო ტელემაყურებლობა რომ თქვენთვის ამ შეხვედრის კომენტარს ეს რაღაცა მოგაზე ეს ინტერესო ეცი ასეთი რამ სხვა გარად და სხვა დროსაც მომხდარა მაგრამ ალბათ ცოტა უშუა ეს ყველაფერი დროა დაიჭირონ ეს ახალგაზრდა ყვაწილი Flashmobi მოაწყვეს კახასთვის. Დღეს საინტერესო აუბრობთ. დაკურვებული იტალიელები ნამდვილად არ ელოდნენ ასეთ რამეს. Ალბათ ლუგოშ მიხელისთვისაც უცხოა მსგავსი რამ. Თუმცა ასეთ თამაშებს ეშველის. Დაოცებულები უყურებენ ყველაფერს იმას, რაც აქ ხდება მილანელები. Art ქართველების სახეებს აკლიათ დაოცების გამოხატვა. Ეკრანზე იყო ვალერიო ფიორი. Tata dari comentare, რომელმაც Sebastiano Rossi შეცვალა ეს და კანონი. Fabio Cannavaro, Ricco Inzaghi.